და კიდევ ერთი სადავო პროექტის შესახებ უთანხმოების მიზეზი ხდება მირზა შაფის ქუჩაზე მრავალფუნქციური კომპლექსის მშენებლობაც. მერიის მერ მომზადებული გეგმა თბილისის ძველ ნაწილში საცხოვრებელი კომპლექსის და სასტუმროს აშენებასაც ითვალისწინებს. თუმცა დაგეგმილ სამშენებლო სამუშაოებს უკვე გამოუჩნდნენ მოწინააღმდეგები. ისტორიული იერსახის დაკარგვის შიშით ყოფილი სახელისუფლებო პარტიის გარდა პრეტენზიები ხელოვნებად მცოდნეთა ნაწილსაც უჩნდება. სასტუმროს ნაწილში გვაქვს 8 სართული, შემდეგ არის უფრო ნაკლები, აქ რელიეფი როგორც ხედავთ, ადის ზევით 2 სართული აკლდება და სადღაც 8-9 სართულიანი გამოდის. დედაქალაქის მერიის მიერ მოწონებული პროექტის მიხედვით მირზა შაფის ქუჩაზე მრავალფუნქციური კომპლექსის მშენებლობა იგეგმება. გამარჯვებული კონცეფციის თანახმად ტერიტორიაზე 9 სართულიანი შენობა აიგება, სადაც საცხოვრებელ სახლებთან ერთად სასტუმროც განთავსდება. შენობის არქიტექტორების საცხოვრებელი კომპლექსის თანამედროვე დიზაინსა და ასათვისებელი სივრცის სწორად გამოყენებაზე ამახვილებენ ყურადღებას. არ მიგვაჩნია სწორად გაკეთდეს ძველი არქიტექტურა, ასე ვთქვათ, კლასიკური თბილისური აივნებით 21 საუკუნეში. შესაბამისად, ვეცადეთ მაქსიმალურად გაგვეკეთებინა მასშტაბი, რიტმი, შეგვენარჩუნებინა ძველი ქალაქის, მათ შორის ფერთაგამა და ეს ყველაფერი განგვეხორციელებინა თანამედროვე არქიტექტურაში, რომელიც შეეფერება დღევანდელობას. თბილისის ისტორიულ უბანში შესაძლო მშენებლობას აპროტესტებენ ნაციონალური მოძრაობის წევრები. ნიკა მელიას თქმით, წინა ხელისუფლება მოსახლეობის თხოვნა გაითვალისწინა და ამ ადგილას მშენებლობა არ დაიწყო. ოპოზიციის შეფასებით პროექტის გამარჯვებული ვერსია არ შეესაბამება ძველი თბილისის იერსახეს და მისი განხორციელება დაუშვებელია. აქ უნდა აშენდეს და განხორციელდეს ის პროექტი, რომელიც იქნება ისტორიული უბნის ბუნებრივი გაგრძელება და არა ის მართლაც სიმახინჯე, რომელსაც გვთავაზობს დედაქალაქის მერია. ნაციონალური მოძრაობის პოზიციას არ იზიარებენ დედაქალაქის მთავრობაში და კონცეფციას დადებითად აფასებენ. არქიტექტურის სამსახურში ოპოზიციის შეკითხვებს შეკითხვებით ვეპასუხობენ. კითხვა ერთი, ვინ კითხულობს, არ ეთუ არა ეს მისი კომპეტენციაში, კითხვა მეორე, გაიცნო თუ არა საერთოდ პროექტს, კითხვა მესამე, მიხვდა თუ არა რა არის კონცეფციის იდეოლოგი და კითხვა მეოთხე, იცოდა თუ არა რეალურად რა იყო პრობლემა პროექტის. პირვანდელის, რომელიც მათ მიერ იქნა შეთანხმებული, განაშენების რეგულირების გეგმა მათ პერიოდში არ შეთანხმებული. და რა პროდუქტია ის შეერ გავესოთ იმ ნაწილს და რა პროდუქტია ეს გავესოთ მეორე მეორე ნაწილს. მირზა შაფის ქუჩის პროექტს უარყოფითად აფასებს იმ კომისიის წევრთა ნაწილიც, რომელმაც გადაწყვეტილებას მხარი არ დაუჭირა. ხელოვნებად მცოდნე თამარ ამაშუკელის თქმით, პროექტის გამარჯვებული ვარიანტის განხორციელება ძველი თბილისის იერსახის დაკარვას გამოიწვევს. პროფესიონალებმა ამ პროექტს უთხრეს უარი და ჩინოვნიკებმა, ისინი მერიის წარმომადგენლები, ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლები და თავად ინვესტორის წარმომადგენლები მათ უთხრეს კი ამ პროექტს და მათ გაიტანეს ეს პროექტი. ჩვენ კარგავთ ისტორიულ ქალაქს. ეს მოდის წინა ხელისუფლებიდან, იმის წინა ხელისუფლებიდან და ამას აგრძელებს სამწუხარო დღევანდელი ხელისუფლებაც. დედაქალაქის მერიაში ამბობენ, რომ პროექტში ცვლილებების შეტანა შესაძლებელია, მხოლოდ უკვე გამარჯვებული კონცეფციის ფარგლებში. ჯერჯერობით უცნობია, თუ როდის დაიწყებს ინვესტორი მშენებლობას.